განსაკუთრებული თუ ვაჩვენებთ იმას, რომ 9 მაისია. 9 მაისი გარდა იმისა, რომ ისტორიული თარიღია, ისიც საბჭოთა კავშირში, ყოფილ საბჭოთა კავშირის ქვეყნებში და ნელ-ნელა იმედია სწორად შეფასდება ეს თარიღი. ჩემთვის 9 მაისი მნიშვნელოვანი, 7 მაისი იყო, როცა ხელი მოეწერა უპირობო კაპიტულაციას ფაშისტური გერმანიის მიერ და ფაქტიურად ამით ომი დასრულდა. შემდეგ მთელი ევროპა უკვე ზეიმობდა არა გამარჯვების დღეს, არამედ ფაშიზმის დამარცხების დღეს დააგვირგვით და ჩვენ საბჭოეთში 9 მაისი აღნიშნებოდა როგორც გამარჯვების დღე. თუმცა ამას მით უაკეთებდნენ, რომ საბჭოთა კავშირი ხო განსხვავებული იყო სხვა დანარჩენი მსოფლიოსგან. ეს პატარა ისტორია ამ დღესთან დაკავშირებული. მოკლედ დანარჩენი ხა ჩემ მანქანასთან ერთად ვაპირებ პროპკის ტყეში წასვლას და ჩემი ახალი საბურავების დატესტვას, რომელიც ფაქტიურად არის ქვაღორღისა და გრუნტისთვის კარგი საბურავი. ტალახში ცოტა ნაკლებად, მაგრამ ტალახსაც ვნახავ და ვეცდები რომ ტალახი დავამარცხო. და ვიზეიმო ტალახის დამარცხების დღე. აბა წავედი, დავტესტოთ ჩემი Subaru და ახალი საბურავები. აბა ჰე, დროებით შევხვდებით ტყეში. პატარას ხემ გააჩერა ამ ხელა ვირი Subaru. აგენტი ამოვიდა საკარი. ამის დამსახურებით გამოვედით იქეთ. აგერ ჩვენი მაშველი ზრალა აგერა.